სალამებით, მე ჟურნალისტი თამნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხეს შესაძლოა თვითმართველი ქალაქის სტატუსი გაუუქმდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ახალციხე და სოფლები კვლავ ერთ ადმინისტრაციულ ერთეულად იქცევა და მათ ისევ საერთო ბიუჯეტი ექნებათ. რას იკეთებ მოუტანა 4 წლის წინ მიღებულმა ადგილობრივი თვითმართველობის შესახებ რეფორმამ ახალციხესა და თემს და რას დაკარგავს როგორც ქალაქი, ასევე სოფლები იმ შემთხვევაში, თუ ახალციხეს თვითმართველი ქალაქის სტატუსი აღარ ექნება. დღეს ჩვენ ამის შესახებ ჩვენი გადაცემის სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. კვირის აქცენტის შეკითხვებს უპასუხებს ახალციხის ვიცე მერი ილია ზარდიაშვილი და ახალციხის თემის დეპუტატი ევროპული საქართველოდან მაკა სუდაძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბატონოიდა, თქვენი თმიდა დავიწყო. თქვენ ამჟამად ბრძანდებით ახალციხის ვიცე მერი, თუმცა ვიდრე ამ პოზიციაზე დაინიშნებოდით, ადმინისტრაციის სამსახურს ხელმძღვანელობდით ახალციხის თემში. ამდენად თქვენთვის ორივე ადმინისტრაციული ერთეულის მუშაობა, განხორციელებული პროექტები, პრობლემები და წარმატებები ისიც ძალიან კარგად. ძალიან ზოგადად რომ შეგვიფასოთ, რას იკეთე მოუტანა 2013 წელს მიღებულმა რეფორმამ, როგორც თემს, ასევე ქალაქს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მენელს. ის გარემოება, რომ 2014 წელს ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების შედეგად მანამდე არსებული ახალციხის მუნიციპალიტეტის ლიკვიდაცია მოხდა და შეიქმნა ორი ახალი მუნიციპალიტეტი, თვითმართველი ქალაქი და თვითმართველი თემი. ეს ფაქტი ცალსახად შეიძლება შეფასდეს დადებით მოვლენად, რამე თუ თქვენც ახსენეთ თქვენს შესავალ სიტყვაში, რომ უკვე ცალკეულ მუნიციპალიტეტებს, ადმინისტრაციულ ერთეულებს გაუშვათ საკუთარი ბიუჯეტი, შესაბამისად ის ადამიანთა გუნდი, რომელიც თვითმართველობაში მოვიდა, უკვე თემის ადმინისტრაცია და ქალაქის ადმინისტრაცია უკვე ინდივიდუალურად, ასე ვთქვათ, შელობდა და წყვეტდა უკვე თავიანთ იურისდიქციაში მყოფი მუნიციპალიტეტის საჭირო როტო საკითხებს, პრობლემებს. თქვენ როგორ შეაფასებდით ქალბატონო მაკა, რას იკეთე მოუტანა? ძალიან ისეთი ზოგადი კითხვით და ძალიან ზოგადი შეფასებით რომ დავიწყოთ, ვიდრე უფრო კონკრეტულად დავსვამდეთ რიგ კონკრეტულ საკითხებს და შეკითხებს. რას იკეთე მოუტანა ამან, როგორც თემს, ასევე ქალაქს? გასაგებია, თქვენ ხართ თემში დეპუტატი, მაგრამ ამ ქალაქში ცხოვრობ და უშუალოდ შემხებლობაში ხართ, შეიძლება ითქვას, ყველა განხორციელებულ პროექტთან. როგორც აკმაყოფილებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თვითონ ჩემი აზრით და ძალიან მომწონდა ეს თვითმართველობის რეფორმა, რომელიც დაიწყო და რომ ახალციხე თვითმართველი ქალაქი გახდა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდ შესაძლებლობებს იძლეოდა როგორც ქალაქისთვის, ასევე თემისათვის. გამიჯინული ბიუჯეტები ძალიან სწორი იყო და ძალიან კარგი იყო ეს, რომ ასე კეთდებოდა. და ვფიქრობ, რომ თუ სწორედ გამოვიყენებდით ამ შესაძლებლობას, ძალიან კარგი შესაძლებლობა იყო ეს. ვერ გამოვიყენეთ სწორად, რას გულისხმობთ? ვერ გამოვიყენეთ სწორად, იმიტომ რომ არასწორად მიუდექით და ულევი ქვევრი გვეგონა, გავზარდეთ შტატები, გავზარდეთ ბიუჯეტები. ძალიან ბევრი ადმინისტრაციული ხარჯი იყო და შესაბამისად ჩვენი მუნიციპალიტეტი ვერ მოერია ამას, რომ ცალკე შეენახათ თემი და ფინანსურად გავხდა. ეს გაისახა იმაში, რომ დარჩა დაუსრულებელი პროექტები, რომლებსაც რატომაც გარდამავალ პროექტებს ეძახიან უკვე და სამი წელია უკვე თემის მუნიციპალიტეტში სამი გარდამავალი პროექტი. წყრუთის გზა, მაგალითად წყალთვილის გზა, რომლებიც არ თავდება და არ სრულდება სამი წელია, რაც დეპუტატი ვარ. ფიქრობ, რომ უბრალოდ არასწორმა მიდგომამ გამოიწვია ეს, რომ თუმცა ის რომ პროექტი გარდამავალია, ეს ცალსახად ცუდი რატომ არის? ცალსახად ცუდი იმიტომ არის, რომ დაუშვათ ყოველწლიურად წლის ბოლოს რჩება ნაშთი, რომლებსაც უბრალოდ ძალიან მარტივად ამბობენ, რომ დაგვრჩა ნაშთი, იმიტომ რომ გარდამავალი პროექტია, არც მეორე წელს მთავრდება, არც მესამე წელს არ მთავრდება და დამერწმუნეთ, ეს პროექტები არ დამთავრდება არასდროს. ეხლა რაღაცა გაზრდილი ბიუჯეტი რამდენად დაეთყო თემს? ან თუნდაც ის, რომ თემსა და ქალაქს ცალცალკე ბიუჯეტი აქვს, ეს თემს რამდენად დაეთყო? მე ქალაქსაც რო არ დაერთყო, მაგასაც ძალიან ყველა კარგად ხედავს, არა მხოლოდ მე, იმიტომ რომ ჩვენ ქალაქში უბრალოდ უკვე შეუძლებელია მოძრაობა მანქანებით და ამით არაფრით არ დაერთყო. ნაზამთრალი გზები არაფერ შუაში არ არის, ნუ ამაზე შეიძლება
გაიცელებოდა უბრალოდ პრევენციული ზომების მიღება, გარდა ამისა სტადიონებიც ხო არაა ნაზამთრალი, აგერ მე ის პირდაპირ მილიონჯერ დავდეთ ყველა ადამიანმა ჩვენ Facebook-ის გვერდზე, ბავშვები ამომტრეულ სტადიონზე მუშაობენ და შემიძლია ძალიან ბევრი სურათები გადავიღოთ. შეგიძლიათ ნაზამთრალი არ არის სანიაღური არხები, რომლებიც გაწმენდილი არ არის დღეს მდგომარეობით, ვერავინ ვერ მეტყოს რომ სანიაღური არხები დღეს მდგომარეობით გაწმენდილია, მაგრამ იგივე სტადიონებთან დაკავშირებით მე არაერთი ახალი გაკეთებული სტადიონი შემიძლია ქალაქში გავთვლინო, მაგალითად გურამიშვილის ქუჩაზე. და მარტო გაკეთება არ არის, ძველის შეკეთებაც აუცილებელი და მნიშვნელოვანია. კი ბატონო, ბატონელია, ქალთან მაკას რომ ვუპასუხოთ და მე აუცილებლად მინდა გკითხოთ, როდესაც ამ თვითმართველობის რეფორმის მოტანილს იკეთებს ვსაუბრობთ, აქ ყოველთვის აქცენტი კეთდება იმაზე, რომ ქალაქს აქვს თავისი ბიუჯეტი, რაზეც ასევე თქვენც დაიწყეთ გადაცემის დასაწყისში საუბარი და თემს აქვს თავისი ბიუჯეტი. რა მოგცათ იმან ქალაქის თვითმმართველობის წარმომადგენლებს, რომ ქალაქს აქვს თავისი ბიუჯეტი ცალკე? პირველ რიგში თვითმმართველობას კი არ მისცა ამ გაყოფამ და ცალკეულმა ბიუჯეტმა. პირველ რიგში ესარგებელი მისცა ადგილობრივ მოსახლეობას. მე ვერცერთ შემთხვევაში ვერ დავეთანხმები ქალ ბატონ მაკას. ჩვენ შეგვიძლია სტატისტიკა დავიდოთ უბრალოდ მარტივად წინ, რამდენი კილომეტრი თუ რამდენი გრძივი მეტრი გზა იგებოდა წინა პერიოდში და რამდენი კილომეტრი გზა არის ახლა დაგებული ბოლო ორ წელიწად ნახევარში ქალაქ ახალციხეში, ასევე თემში შემიძლია გითხრათ. და უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტები მხოლოდ 2006 წელს 2016 წელს 43 ინფრასტრუქტურული სხვადასხვა მოცულობის 43 ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. 43 ინფრასტრუქტურული პროექტი ალბათ არ განხორციელებულა მანამდე პერიოდში მთელი 3-4 წლის განმავლობაში. და თუ რაც შეეხება იმ ცენტრალურ გზას, რომელიც ნამდვილად დაზიანდა, კი ეს ჩვენი ტკივილია, მაგრამ ამის პრევენციული ზომების განხორციელდა. ეს ყველა ახალციხელი ვარ და კარგად ვიცით, რომ მოსალოდნელი ბოლო 3 წლის განმავლობაში მსგავსი ზამთარი არ ახსოვს ახალციხეს და ნუ ის რაც წელს იყო მთელი თვენახევრის განმავლობაში, როდესაც ტემპერატურის ნიშნული უბრალოდ მინუსიდან ზევით არ ამოსულა, ფიზიკურად შეუძლებელი იყო იქ რაიმე სახის პრევენციული ზომების განხორციელება. და თუ ძალიან დეტალებში ჩავარდით კიდე საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობას, დღეღამის განმავლობაში მინიმუმ პლუს 10 გრადუსი ჭირდება და ეს აშკარად ადგილობრივი მოსახლეობისთვის თვალში ნაცრის შეყრა იქნებოდა, ჩვენ თუ შუა ზამთარში დავიწყებდით გზების რეაბილიტაციას. ამ შემთხვევაში ეს არ არის ჩვენი გადაცემის თემა, მაგრამ რამდენად იყო ეს გზა იმდენად კარგ მდგომარეობაში, რომ გაეძლო ამ კლიმატური პირობებისთვის? მოკლედ რომ გიპასუხოთ, იმიტომ რომ ეს უშუალოდ ჩვენი გადაცემის თემას არ ეხება. ეს არ არის იმ კატეგორიის გზა, დაუშვათ საერთაშორისო მაგისტრალი, რომ დაგებული იყო იმ ტექნოლოგიით, რომ გაუძლოს 10-15 წელი შესაბამისად მეორე ხარისხოვან გზა მის მომდევნო ხარისხად შეიძლება ჩავთვალოთ და მაშინ როდესაც თუნდაც კოსტავას გზა დაიგო, მას მერე გასულია თუ არ ცდები 7 წელი და ეს ავსებით ნორმალურია, რომ უკვე შედის ეს გზა თავისი ამორტიზაციის პერიოდში. რა მოხდა თუნდაც იგივე კოსტავას გზაზე სრულად თუნდაც ასფალტის საფარის შეცვლა? სრულად ასფალტის საფარის შეცვლა კოსტავას ქუჩაზე საკმაოდ დიდი ფუფუნება, ამიტომ ხდებოდა მისი ორმოული შეკეთება და ამ პერიოდში უკვე სამაგერ ჩვენ ამ პერიოდში ავითვისეთ ფაქტიურად მთელი გარეუბანი ქალაქი ახალციხისა და უკვე შესაბამისად წელს საერთოდ შეიძლება ითქვას, რომ დასრულდება შემოგარენი ახალციხისა და უკვე დაუბრუნდება ეს ინფრასტრუქტურული პროექტები ქალაქის ცენტრს. დიახ, მოკლედ თქვენ აქცენტს აკეთებთ იმაზე, რომ საკმაოდ რაოდენობრივადაც ჩანს, რომ საკმაოდ მეტი პროექტი განხორციელდა. არ მხოლოდ რაოდენობრივად, ღირებულებითაც შემიძლია გითხრათ, მაგალითად ინფრასტრუქტურული პროექტები 2015 წელს ეს იყო 3.800.000 და უკვე 2016 წელს 5.900.000 ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტები. დიახ, ეს ელემენტარული მარტო ციფრები მეტყველებს შესრულებული სამუშაოს მოცულობაზე. ციფრები სამუშაო შესრულების ხარისხი არანაირად არ მოქმედებს და ჩემთვის ციფრები და სტატისტიკა არის მხოლოდ ციფრები და სტატისტიკა. ჩვენ შეგვიძლია გავიაროთ ქალაქში და ვნახოთ რა მდგომარეობაა ქალაქში და ნებისმიერ გამლელი გავაჩეროთ და ვკითხოთ, გრძნობენ თუ არა, იგრძნეს იმათმა თუ არა, რომ თვითმართველობის რეფორმა განხორციელდება და მოხდა გამიჯუნა იმის მერიესა და გამგეობის ხარ
ხარჯების. Გარდა ამისა, მე ვსაუბრობდი არა მარტო დაგებულ გზებზე, მე ვსაუბრობდი აქ მოვლა პატრონობაზე, მე ვსაუბრობდი სისუფთავეზე, მე ვსაუბრობდი ელემენტარულად სანიაღვრე არხებზე, რომლებიც დღეს კატასტროფულ მდგომარეობაშია და საკმარისია, ახლა გავიაროთ ქუჩებში და ვნახოთ, რომ ელემენტარული დაბალი პატარა წვიმა და უხნალექსი არ ვსაუბრობ, გამოიწვევს, რომელიც 2010 წელს დაილუქა ქალაქის მთელ რიგ გზის მონაკვეთებს. თქვენ ახლა ამ ყოველ შემთხვევაში მაგდალუქა არ გაწმენდას არუშილის ხელს არ არის. როგორ არა? მე გადავიღებ სურათებს და დაგილებ თქვენს ბალკონს. ხო, ბატონო, მე ბოდიში ჩავერთვი, თქვენ არაერთხელ ახსენეთ სურათის გადახევა. თქვენ როგორც ქალაქ ახალციხის მოქალაქე, თვლით თუ არა თავს, ასე ვთქვათ, ქალაქის მოქალაქედ და წარუდგინოთ ეს პრობლემა ადგილობრივ მუნიციპალიტეტს და არ შემოიფარგლოთ ამ სურათების გადაღებით ხოლმე? წარუდგინე, მივიღე მონაწილეობა, დავასუფთავე, თქვენ ვერასდროს ვერ ნახავთ ვერ ჩემს სახლის პირდაპირ, ვერც ჩემი ოფისის შემოგარენში დავასუფთავებელ ტერიტორიას ყოველთვის რეგულარულად, ყოველნაირი ხმაურის გარეშე ვასუფთავებ და ყოველთვის ვატარებ დასუფთავების აქციებს. რომ დარჩენილიყო ისევ თემი და ქალაქი ერთ ადმინისტრაციულ ერთეულად, ქალბატონო მაკა, ქონოდა მას ისევ დავუშვათ ერთიანი ბიუჯეტი, რაც თქვენი საზრით ნაკლები ადმინისტრაციული ხარჯი იქნებოდა, თუმცა ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში თემშიც და ქალაქშიც პროექტების ის რაოდენობა განხორციელდებოდა, რასაც დღეს ბატონ ილიასაუბრობს? თუნდაც ის ციფრები, რასაც დავუშვათ, არა, არ განხორციელდებოდა ამ შემთხვევაში ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმით, რომელიც განხორციელდა 2014 წელს, მოგებული ძირითადად მაინც დარჩა მუნიციპალიტეტები, იმიტომ რომ ანუ თემს გულისხმობ, ამ შემთხვევაში ვიდრე ქალაქი. კი, თემში უფრო მეტი პროექტები დაფინანსდა მიზნობრივად, იმიტომ რომ როდესაც იყო ერთი საერთო ბიუჯეტი, ძირითადი აქცენტი ყოველთვის გადატანილი იყო ადმინისტრაციულ ცენტრზე, იყო გადატანილი ძირითადად და ძალიან დაჩაგრულ მდგომარეობაში იყო და აღმოჩენილები სოფლის მოსახლეობა და ვფიქრობ, რომ ეს, მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ მე მომწონდა ეს თვითმმართველობის რეფორმა და ვფიქრობ, რომ ეს შანსი სწორად უნდა გამოგვეყენებინა. კი ბატონო, მოგწონდა და თუმცა 2 წელიწად ნახევარი ასეთი მნიშვნელოვანი რეფორმისთვის არ არის ის ვადარო, ჩვენ უკვე შეფასებებს ვაკეთებდეთ. ამას უფრო ხანგრძლივი პერიოდი ჭირდება. შეფასებები აღარ დაჭირდება ბატონო ილია, უკვე აუქმებენ და რაღა უნდა შევაკეთოთ. თქვენ როგორ აფასებთ ბატონო ილია? დღეს რაც შეგიძლიათ რომ დაინახოთ და შეაფასოთ, უშუალოდ ჩართული ხართ მუშაობაში, სამუშაო სირთულეს თქვენ უკეთ იცნობთ დაუშვათ ვიდრე ის, ვინც ახლა ჩვენს გვისმენს ან გვიყურებს, ხო? თქვენ როგორ აფასებთ? ვაფასებ ცალსახად დადებითად, ამ იმაში ვეთანხმები ქალბატონ მაკას, რომ ბოლო რეფორმის შედეგად, რა თქმა უნდა, თემა საკმაოდ, ასე ვთქვათ, დადებითად აისახა თემზე ეს რეფორმა, თუმცა არც ქალაქზე არასახულა ნაკლებად, რამე თუ ქალაქს გაუჩნდა თავისი მზრუნველი, შეიძლება ასე ითქვას. დიახ, როდესაც თვითმმართველობის ეს რეფორმა ყალიბდებოდა, აქცენტი კეთდებოდა იმაზე, რომ ქვეყანა მიდის ევროპისკენ და ამიტომ ჩვენც უნდა წავიდეთ დეცენტრალიზაციისკენ. თუმცა როდესაც მე ამ თემაზე ვმუშაობდი, თქვენ მაშინ ჩემთან სატელეფონო საუბარში განაცხადეთ, რომ ფაქტობრივად დეცენტრალიზაცია ვერ შედგა. რას გულისხმობთ უფრო კონკრეტულად, ქალბატონო მაკა? მე შემიძლია ვისაუბრო არ ყოფილვარ საკრებულოს ხდომაზე არასდროს, მე ანუ ქალაქის საკრებულოს ხდომაზე და ვერ ვისაუბრებ თავისთავად რა ხდებოდა ქალაქის საკრებულოში. მე შემიძლია ჩვენი საკრებულოს მაგალითზე ვისაუბრო, როდესაც რაღაცა საკითხების განხილვა მიმდინარეობდა და შენიშვნები ჰქონდა და მიზანშეწონილი იქნებოდა, რომ გათვალისწინებული ყოფილიყო საკრებულოს დეპუტატების დაუშვათ შენიშვნები ცალსახად და ერთნიშნულად გვიაუწყო ეტოდნენ საკითხებს იმის გამო, რომ მითითება ასეთი იყო თბილისიდან. Ну, მე შემიძლია ამაზე ვთქვა, რომ იქეს ხდომაზე მითქვამს, რომ ეს არ არის სწორი და არ შეიძლება ადგილობრივ თვითმმართველობას და საკრებულოს მითითება მოგივიდეს, თუ რაღაცა ძალიან სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი არ არის თბილისიდან. ანუ ხდებოდა, მე დარწმუნებული ვარ ბიუჯეტშიც, რაღაცა მარტო აი 2017 წლის ბიუჯეტშიც ერთადერთი ცვლილება, რომელიც შენიშვნის სახით გაითვალისწინეს,
ეს იყო ვიდეო თვალების დამატება იმაში ბიუჯეტში და არანაირი ძირეული ცვლილებები და არც საკრებულოს დეპუტატებს მე მისმის რომ დეპუტატები ამაზე ღიად არის საუბრები ნება არ არის თბილისიდანაც არ არის ნება უბრალოდ ნება არ არის და შესაბამისად ერთი არენდობიან უბრალოდ და თვითონ სად არის პრობლემა პრობლემა იმაშია რომ არენდობიან უბრალოდ და თვითონ უფრო კარგად იციან რაში უნდა გაწერონ თანხები და როგორ უნდა გაიწერონ მე ასე მგონია და მე შემიძლია იმ პრობლემაზე ვისაუბრო რაც დეპუტატებს აქვს როცა 3 წლის განმავლობაში ერთხელ მაინც ვერ არ გაითვალისწინებენ მე-4 წელს აი ელემენტარულად სურვილს აღარ გიჩნდება მიუხედავად ძალიან დიდი ბრძოლის უნარიანობისა სურვილს აღარ გიჩნდება მიიღო მონაწილეობა ბიუჯეტის პროექტის განხილვაში ან რაიმე წინადადებები შეიტანო როდესაც ანუ მიზანი რაც იყო ამ მოკლედ თვითმართველობის რეფორმის ბატონელია იყო ის რომ რაც უფრო პატარა იქნებოდა თვითმართველი ადმინისტრაციული ერთეულები ისინი მით უფრო ახლოს იქნებოდნენ ხალხთან და ქალბატონი აქცენტს აკეთებს იმაზე რომ არის მითითებები თბილისიდან ანუ მოდის ზემოდან დირექტივა და არა ხალხისგან ანუ ქვემოდან ამ შემთხვევაში რამდენად არის ახლოს დღეს თვითმართველობა ხალხთან რამდენად არის ხალხის დაკვეთა ის რაც დღეს კეთდება და ხორციელდება ახალციხის თვითმართველობაში ну პირველ რიგში ეს თბილისიდან დაკვეთა ჩემთვის გაუგებარია რას ნიშნავს ამაზე მინდა ხაზი გამას მინდა ხაზი გამას მითითება თბილისიდან საიდან თბილისიდან ხაურობის მითითება ზუსტად ასეულნება მე შემიძლია ვისაუბრო ასეთი მითითებები შემიძლია კონკრეტული საკითხები დავასახელო როდესაც მერიას არავითარ მსგავსი მითითება არ მოვიდა მე მერიაზე არ ვისაუბრი არ ვიცი უბრალოდ გასაგები ამ შემთხვევაში მერიაზე მკითხულობთ და ეხლა რამდენად ახლოს არის ადგილობრივი თვითმართველობა დღეს ხალხთან ეს ადგილობრივი თვითმართველობის ხალხთან სიახლოვე დღეს მართლა ვერ ვიტყვი რომ იდეალურად ახლოს არის, მაგრამ შემიძლია ვთქვა რომ იმაზე ბევრად ახლოს არის ვიდრე ბოლო წლებში და ეს სიახლოვე ანუ თითი დღე უახლოვდება ადგილობრივი მოსახლეობას ადგილობრივი თვითმართველობა. ეს ერთბაშად ეს არის პროცესი, ეს მივიდა ჩვენ საზოგადოება უნდა მივიდა. აი გაყოფა რამდენად შეუწყო ამ პროცესს ხელი? გაყოფა მარსებითაც შეუწყო ამ ყველაფერს ხელი, ჩართულობა თვითონ სამსახურების ასე ვთქვათ ყოველდღიურ რეჟიმში კონკრეტული სამსახურების რომელსაც ხშირად უწევთ პირდაპირ მოსახლეობასთან ურთიერთობა რეგულარულად ხდება როგორც ადგილზე მოსახლეობასთან ისე ადგილობრივი მოსახლეს ადგილზე ვიზიტით მერიაში და ჩართულობა გაცილებით მაღალია და მომართვიანობაც მანამდე ვიდრე ერთი ადმინისტრაციული ერთი იყო თემიც და ქალაქი კი შემიძლია ვთქვა ქალბატონო მაკა მაშინ როცა მე ისე იმას ვუბრუნდები რა იყო მაშინ მიზანი რა გვაქვს ახლა და ვიდრე გადაცემას დავასრულებ ბუნებრივია დავსვამ შეკითხვას იმაზე რა შეიძლება იყოს თუ ისე თემი გაერთიანდება მაგრამ მე მინდა გკითხოთ როცა ამ რეფორმას ახორციელებდნენ აქცენტი კეთდებოდა იმაზე რომ სოციალურ-ეკონომიკური თვალსაზრისით თანაბრად და სწორად უნდა მომხდარიყო მოკლედ განვითარება როგორც თემის ასევე ქალაქის და ამიტომაც განხორციელდა ეს რეფორმა რატომ დადგა ეს საკითხი დღეს კითხვის ნიშნის ქვეშ ანუ მაშინ მიღებული გადაწყვეტილება დღეს რატომ შეიძლება შეიცვალოს? რატომ დადგა ეს საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ? როგორ ფიქრობთ თქვენ? პირველი ის მე რაც დავუშვათ რასაც პროგნოზირებ ეს არის ის რომ ელემენტარულად ხარჯები აღარ ყოფნით ამხელა ადმინისტრაციული რესურსის შესანახად. პირველი ეს არის. მეორე ის არის რომ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები არის და არ შესევს ამთავრობას ყოველ შემთხვევაში ამ შემადგენლობით ამ პოლიტიკური გუნდით არ შეწევს იმისი რომ ორივე დონეზე მოიგონ არჩევნები. მე მეორე ტურს არჩევნება დართული და პირველი ტური წააგეს ახალციხეში თქვენ ძალიან კარგად იცით ქართულმა ოცნებამ და შესაბამისად არჩევნებს უკავშირდება. ამ ამასაც უკვე პირველ რიგში იმას რომ თანხები აღარ ყოფათ ამხელა ადმინისტრაციული რესურსის სანახად მეორე ის რომ არჩევნები ზე ვერ გავლენ. მესამეც ის არის რომ უბრალოდ ძალიან გააზრებული და კარგი იყო ადგილობრივი თვითმართველობის რეფორმა მე კიდევ უსვავ ხავს, მაგრამ იმისთვის რომ ხალხი უბრალოდ დაიბნეს. დღეს ყველამ ძალიან კარგად იცის რომ თუ სოფლელია უნდა მივიდეს გამგებელთან და რაღაცა თხოვოს, თუ ქალაქელია და ზრდის მივაჩვიეთ ადამიანები, ვის უნდა
მიმართონ იმისთვის, რომ არ უთხრან, რომ ეს ჩემ კომპეტენციაში არ შედისო და თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ ის პერიოდი, როდესაც გაუთავებლად ისმოდა ჩემ კომპეტენციაში არ შედის. ეხლა ხალხი ძალიან დიდი შრომის შედეგად მიეჩვია იმას, ვის კომპეტენციაში რა საკითხი შედიოდა. ეხლა ეს რეფორმა ისევ ქაოს გამოიწვევს და ალბათ უკანასკნელი ბოლო 4 წელი ისევ მოუნდება ხალხი, ვის უნდა მიმართოს იმის გარკვევას და საერთო ჯამში დაშლიან აწყობენ ეს ხეების გადატანა გადმოტანის ვარიანტია რა, მიჩვეულები არიან დაშლიან აწყობი რაღაცას გააკეთებ. დაშლაზე დაწყობაზე აუცილებლად მოგიბრუნდებით. ბედნიერია თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ გაჟღერდა ეს საკითხი? ჩვენ არ ვიცით საბოლოოდ რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ეს მთავრობის ინიციატივა და ჯერ პარლამენტშიც არ არის დოკუმენტის სახით წარდგენილი, თუმცა რადგან მთავრობა გამოვიდა ამ ინიციატივით, დიდი ალბათობა მოკლედ რომ საპარლამენტო კონსტიტუციის უმრავლესობა მოკლედ ვიცით ჩვენ რომ არის სწორედ მთავრობა და ალბათობაც დიდია შეიცვალოს. რამდენად განხორციელდება ეს გაჟღერებული იდეა, ჩემთვის ნამდვილად უცნობია. ნორმატიული აქტი ამის შესახებ არ არსებობს და სამოქმედო ჩემთვისაც და სახელმწიფოანელოთ იქნებოდა ნორმატიული აქტი. არ მაქვს პასუხი სიმართლე გითხრათ, რატო ფიქრობს თავრობა? თუ ფიქრობს საერთოდ, იმიტომ რომ ჩემთვის ამის სამსახველი არანაირი დოკუმენტი არ არსებობს. ერთხელ გაიჟღერა და ესეც ხოთაშორის მე თქვენი მეშვეობით გავიგე. დიახ, კაპიტანი მაკა აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ პირველ რიგში ადმინისტრაციული ხარჯი, გაზრდილი ადმინისტრაციული ხარჯი შეიძლება იყოს ამის მიზეზი და მეორე მოახლოებული არჩევნები. თქვენ თუ უკავშირებთ ან ერთს ან მეორეს ამ საკითხს? ვერცერთს ვერ დაუკავშირებ და განსაკუთრებით მოახლოებულ არჩევნებს ვერ დაუკავშირებ. ამის საჭიროება რო ყოფილიყო გასულ წელს იყო რიგარეში არჩევნები და რა უშლიდა ამის განხორციელებისთვის. არჩევნებზე მერს და იმას არ ვიფიქრე. ეხლა მოდის თვითმართველობის არჩევნები. დიახ, დაშლა და აწყობა ახსენა ქალბატონმა მაკამ. დაშლა, ანუ რად გაყოფა სკოლის მოცრას? უბრალოდ საინტერესო, ძალიან დიდი ხარჯები ახლა მოდი თუ გნებათ და ვინმეს დაინტერესებს და დაითვალონ ამ რეფორმამ რამხელა ხარჯები გამოიწვია იმისთვის, რომ გამიჯნულიყო ქონებები ქალაქის და გამგების. ძალიან დიდი შრომა ჩადეს მე პატრიოტზე. პატრიოტზე ყველა ადამიანი შრომას, რომლებმაც იშოვა საზღურები დაადგინა, ქონებები, სხვა შრომა არის და ახლა ეს ამ რატო არავინ არ ფიქრობს, რომ ეს ამხელა შრომა წყალში უბრალოდ იყრება და რატო და არ ვიცი ვიღაცა. აი ამერად იმნაირად მოხდება მოკლედ როგორ ფიქრობთ ისევ შეერთების პროცესი, იმიტომ რომ მე მაგალითად მინდა გაგახსენოთ საბავშვო ფაღებში მაგალითად გარკვეული პერიოდი თანამშრომლები დარჩნენ ხალფასის გარეშე, ბავშვები კიდევ საბავშვო ფაღების გარეშე და ასე შემდეგ, რომ აღარაფერი ვთქვათ მართლაც იმ ადამიანურ რესურსზე რაც დაიხარჯა გაყოფის პროცესში, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი შრომა გაიწია ამისთვის. როგორ ფიქრობთ რამდენად უმტკივნეულო იქნება ხელახლა შეერთების პროცესი და რა საფრთხეებს ხედავთ? არ მოხდება უმტკივნეულოდ, იმიტომ რომ ახლა ავიღოთ ახლა გამგეობა და მე არსე ბობს ახალგაზრდულ სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახური, ხო, ახა მუნიციპალური მერიის. ეხლა ესენი რო გაერთიერდება, ვიღაცა სახში ხო უნდა წავიდეს, ვიღაცას ოჯახი აქვს. არსებობს დუბლირება არის ყველა სამსახურის, აბსოლუტურად ყველა სამსახური ორად არის გაყოფილი თავის და დღეს წესრიგში დადგება, რომ არ არის საჭირო ორი სამსახური და ვერც ამდენ ადამიანურ რესურსს უბრალოდ ერთი მუნიციპალიტეტი ვერ შეინახავს და წარმოუდგენელიც ამდენ ადამიანმა იმუშაოს. მე ახლა უბრალოდ ძალიან ხშირად ვიმეორებდი, როდესაც 2012 წლამდე 2014 წლამდე სულ 86 ადამიანი მუშაობდა, მაშინ გამგეობა ერქვა და ახლა 86 კი არა რამდენი მუშაობს მერიაში და რამდენი გამგეობაში, მაგას უკვე აღარავინ ვერ ითვლის და შესაბამისად ეს ამდენი ადამიანი უნდა წავიდეს, ხო, ყველა ადამიანი რაღაც გარკვეული რაოდენობა ადამიანებს ამ ეკონომიკური და სოციალური ფონზე სახში წასვლა ძალიან დიდ პრობლემებს გამოიწვია. დიახ, ბატონელია, გასაფრთხეებს ხედავთ თქვენ თუ ისევ დღის წესებში დადგება გაერთიანების საკითხი? პირველი რა საფრთხის წინაშე შეიძლება დადგეს? საფრთხეს როგორც ესეთი, ანუ თვითმმართველობის რეფორმა თავის არჩი, რასაც გულისხმობს, რომ რაც შეიძლება ის ვერტიკალი მართველობისა ზოგადად მეტად იყოს თვითმმართველობაში, ეს ვფიქრობ დაირღვევა და იმის ფაქტი, რაც 2-3 წლის წინ განხორციელდა თვითმმართველობის რეფორმაში, მე კიდე უბრუნდები ჩემ პოზიციას, ვეთანხმები და იმას სასახად დადებით ფაქტად აღვიქვა. მეტიც გავეცანი და უშოთ ახლო აღმოსავლეთის, უბრალოდ აღმოსავლეთ ევროპის ახალგაზრდა დემოკრატიული ქვეყნების თვითმმართველობის რეფორმებს, სადაც უფრო მეტად არის ასე ვთქვათ თვითმმართველობა და სული დაყოფილი. კიდევ უფრო პატარა თვითმმართველობები აქვს შექმნილი. კი, უფრო მეტად და ანუ ჩვენ ვართ გზად იმისკენ და უკან დაბრუნებაზე რა გითხრათ? რას დაკარგავს ახალციხე როგორც ქალაქი იმ შემთხვევაში, თუ ისევ მოხდება გაერთიანება? თვითონ ქალაქი ახალციხე რას დაკარგავს?
თვითმართველ ქალაქად ჩამოყალიბება ახალციხისა, ეს იყო შეიძლება ითქვას ძალიან ხანგრძლივი ისტორიული სამართლის, ასე ვთქვათ, აღდგენა, იმიტომ რომ ქალაქი ახალციხე და საერთოდ რამოდენიმე უკვე ნაქალაქარი რეგიონში იყო ერთ-ერთი პირველი ქალაქთაგანი, როდესაც საქართველოს სახელმწიფოებრიობა ზოგადად საერთოდ ყალიბდებოდა. მაშინ იყო ქალაქი ახალციხე და იყო და დღესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქალაქი ახალციხე არის რეგიონის არამხოლოდ ადმინისტრაციული ცენტრი, არამედ ეკონომიკური ცენტრი და კულტურული ცენტრი და ვფიქრობ, ქალაქი ახალციხე უნდა იყოს თვითმმართველი ქალაქი. დიახ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ქალბატონო მაკა, რა მოლოდინი გაქვთ რეალურად, რამდენად მოხდება ისევ გაერთიანება და როგორ ფიქრობთ ამ პროცესში, რამდენად შეიძლება შეასრულოს გარკვეული როლი, გნებავთ იგივე თვითმმართველობების აქტიურობა, ამ შემთხვევაში თემს და ახალციხეს გულისხმობ, თქვენმა დავშვათ გამოხატულმა სურვილმა, რომ დავშვათ ისევ დარჩეს თემი და ქალაქი ესე როგორც არის, ან გნებავთ ადმინისტრაციულმა თულმა, ამ შემთხვევაში გუბერნიას გულისხმობ, ან როგორ ფიქრობთ შეიძლება რომ შედგეს ისევ ეს, ასე ვთქვათ, დაანონსებული? ანუ ჩვენ თემზე, ჩვენ სურვილებზე უკვე დიდი ხანი არაფერი აღარ არის დამოკიდებული, განსაკუთრებით ოპოზიციურ პარტიის წარმომადგენლების სურვილებზე და წინადადებებზე, მაგრამ ფიქრობ რომ ალბათ ის იქნება, რა ქვია, ვიღაცა ჭკვიანი ადამიანების იმათ მაინც გაითვალისწინებ. ახლა ამ კანონის ავტორი ვინც იყო? შერგელაშვილი. ეს ადამიანი დღეს მთავრობაშია და ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა დაიცვას თავისი პროექტი, ხო? მე ასე მიმაჩნია და ასე ფიქრობ. ისევე კეთილგონიერი ადამიანების იმედად ვარ დარჩენილი, თორემ ახლა პარლამენტს რო წინ ვერაფერი არ აღუდგება და მათ გადაწყვეტილებას რო წინ ვერაფერი აღუდგება, ამ ეს ყველა იცის, ახლა არა მარტო მე და ისე უკეთილი იქნება კეთილგონიერი ადამიანები გამოჩნდნენ, რომლებიც უბრალოდ აუხსნიან რა შედეგებამდე მიიყვანს ეს. დიახ, როდესაც ეს რეფორმების განხორციელება იწყებოდა, ადამიანები გამოთქვამდნენ საშიშროებას, რომ შესაძლოა ვერ მოძებნილიყო დავშვათ ყველა თემში, ყველა სოფელში კარგი მენეჯერი. ვერც მოიძებნა ქალბატონო. აი ამაზე დღესაც ეძებენ რწმუნებულებს, ზოგან რწმუნებულებს და იქამდე მივიდნენ, რომ გააუქმეს ტესტირების საკითხი, მაგრამ ახლა შიშის გამო არავის არაფერი არ ისუქნია, უნდა გაგრძელებულიყო, თორე იმაზე რომ ვერ მოიძებნა გეტყვით, ახლა იმიტომ რომ ტესტირებები გააუქმეს, მე შემიძლია ქალაქის მუნიციპალიტეტის მაგალითზე გითხრათ, რომ ტესტირებები ვერ გადალახა ვერცად მეორმა ადამიანმა ტესტირება, ვერ აირჩიეს რწმუნებულები, რწმუნებულის თანაშემწები და ბოლოს მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ მოდი ტესტირება გააუქმო და პირდაპირ გასაუბრების წესით მივიღოთ თანამშრომლები. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ახლა შეიძლება ადამიანმა კოდექსი არ იცოდეს, მაგრამ იყოს ეს მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილება, ქალბატონო მაგა, რომ ტესტირება გააუქმო. ყოველ შემთხვევაში მათვა გამოიტანეს, ახლა და ვინ გადაწყვეტა, ვერ გეტყვი, მე დიდი ხანია უკვე ვიღაცა. იყო საჯარო სამსახურის ბიუროს კონკრეტული პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა 14-15-16 წლებში კონკურსის ჩატარებას კონკრეტული სამი საფეხურის გასვლის შემდეგ და უკვე 16 წლის შემდეგ, უკვე 17 წელს, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტი რჩებოდა თავისუფალი არჩევანის წინაშე, როგორი კონკურსის ჩატარებაც სურდა, ისე უნდა ჩაეტარებინა. და ეს ადამიანებმა, რომლებიც დაისტრესნენ სამი წლის განმავლობაში, რომლებიც დაისტრესნენ ამ გაუთავებელი ტესტირების გავლებით და ვერ ჩაბარებით, რა დაშავეს მაშინ ადამიანებმა? უამრავი ადამიანი გადიოდა ტესტირებაზე, ზოგი აბარებდა და მაინც არღებულობდნენ სამსახურში და ზოგი ვერ აბარებდა და ანუ ტესტირების ჩატარება აპრიორი არ ნიშნავს, რომ შენ მიღებული ხარ სამსახურში. კიდევ ერთი ეტაპია კონკურსისა გასაუბრება, მაგრამ ეხლა იმ ტესტირება თავისი სტრესები ხო გამოიწვევა წელი ადამიანებს. საკონკურსო საატესტაციო კომისიის ერთ-ერთი წევრი და ძალიან ბევრი კონკურსანტი მინახავს, რომელსაც მინიმუმზე კი არა და ფაქტიურად მაქსიმალურთან მიახლოვებული ქულები აქვს მოპოვებული და როდესაც ეკითხები თუ რა სახის ადმინისტრაციულ საქმის წარმოებას იყენებს თვითმმართველი ერთეული, იმაზე ვერ გცემს პასუხს და ძალიან ბევრი ესეთი მაგალითი და დიახ, თუმცა ალბათ ის რაღაცა ბევრი იქნებოდა, ვინც ვერ გაიარა, მაგრამ ყველაფერი თვითმმართველობის წარმომადგენლების უხაშად რო ვთქვათ ხელში რჩება. Раз საკონკურსო საატესტაციო კომისიის ხელში რჩება, ასე და არა თვითმმართველობის. ჩვენი გადაცემის დროს სამწუხაროდ თითქმის ამოიწურა, სულ ბოლო შეკითხვები უნდა დაგისვათ, რომ შეგვიჯამოთ რა მოუტანა ახალციხეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსმომდებნელი და იგივე შეკითხვა მექნება თქვენთანაც და უნდა დავასრულოთ გადაცემა. ქალაქ ახალციხეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსმა მოუტანა უამრავი დადებითი მხარე, გარდა იმისა, რაც აღნიშნე, მინდა დავამატო, რომ უამრავ
საერთაშორისო არასამთავრობო თუ არასამთავრობო ძირითადად ორგანიზაციების მიერ ორგანიზებულ პროექტებში ჩართული ქალაქი ახალციხე ნიუკასლების ასე ვთქვათ ქსელი თუ იქნება თუ მერების შეთანხმების პროექტი რომლის ფარგლებშიც დღეს რაბატში მიმდინარეობს ენერგოეფექტური ნათურებით ჩანაცვლება არსებული მინათების პროექტის თუნდაც ქალაქში დღეს დღეობით მიმდინარეობს ახალი განათების სისტემის ხალხისთვის უშუალოდ ეს ყველაფერი ანუ რაში ესაქმე ხალხისთვის ეს არის უფრო სტრატეგიული პროექტი. დღეს მუნიციპალიტეტი ფიქრობს ხარჯშემცველი ღონისძიებების ხარჯის მინიმალიზაციას, რომ თუნდაც აი გარეგანათების ენერგოეფექტური განათების ჩანაცვლება, როდესაც უკვე მომდევნო წელს ის ხარჯი აღარ ექნება მუნიციპალიტეტის გარეგანათებაში, ის თანხები ბუნებრივია წავალყვე სოციოეკონომიკური ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებისკენ. ანუ სტრატეგიულად უნდა მიუდგეთ, არ უნდა ვიყოთ ორიენტირებული იმაზე, რომ ძალიან მოკლევადიანი ეფექტი მივიღოთ. ჩვენ თვითმმართველობა დღეს შეგვარდა შეძლოთ სწორედ იმაზე, რომ გზავადიანი ეფექტის მომცემ პროექტები განახორციელოთ. იქ ანუ ამ რეფორმამ თქვენ მოგცათ იმის საშუალება, რომ ქალაქის ფული თქვენვე მართოთ, თქვენვე განკარგოთ და ქალაქის ქონება იყოს უხეშად რომ თქვა თქვენს ხელში და გამოიყენოთ ქალაქის საჭიროებებისთვის. ქალაქის მიზნებისთვის. დიახ და რა შეეხება თემს? რა მოუტანა თემს და ამ თემში მეცხრობელ ხალხს ამ რეფორმამ და მოკლედ ამ ორი ადმინისტრაციული ერთეულის გაყოფამ? ამ ორი ადმინისტრაციული ერთეულის გაყოფა მოუტანა იმას, რაც მე თავში აღნიშნე, რომ ფული და ის, რაც ამ მუნიციპალიტეტს ეკუნა და მუნიციპალიტეტის მოსახლეობას მიიღეს, უფრო მეტი პროცენტულად 30 პროექტი განხორციელდა, ვიდრე ადრე ხორციელდებოდა. შესაბამისად, ახლა იმის თქმა, რომ მომავალში რა მოხდება, არ ვიცი, ვერ გეტყვით, მიუხედავ მიუთუმეტეს იმისა, რომ სოფლის პროექტები აღარ არის, არ ვიცი, მე გაურკვეველ მდგომარეობაში და ველოდები რა მოხდება. მე თვითონ გაურკვეველ მდგომარეობაში. დიახ, თუმცა თქვენ მიუხედავად თქვენი კრიტიკისა, როგორც თქვენ საუბრიდან ვიგებ, მაინც არ ეთანხმებით. არა, არ ვეთანხმები. რომ გაერთიანდეს. არ ვეთანხმები, იმიტომ რომ პირიქით მე ჩვენი თავი ჩვენ უნდა გვეკუთვნოდესო, ჩემს ჩვენ ადამიანებმა თქვენს და გარდა ამისა ველოდებოდი უფრო ღრმა დეცენტრალიზაციას და ველოდებოდი რომ ახალციხის გამგეობა ახალციხეში ცენტრში კი არ უნდა იჯდეს, უნდა იჯდეს ანვალეში, ან ურაველში და საკრებულოც იქ უნდა იჯდეს და იქ უნდა მუშაობდნენ და უნდა დაეწავდნენ და ადგილებზე უფრო უნდა დაწვრილმანდნენ და უფრო სოფლის საკრებულოები უნდა შეიქმნეს უფრო თავისი ქვეიმებით და ყველას თავისი ბიუჯეტი უნდა ქონდეს. მე ასე ვხედავ თვითმმართველობის რეფორმას და ამის მოლოდინში ვიყავი, ასე მიხსნიდნენ მე. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. როგორც მოვისმინეთ, არც ოპოზიციის და არც პოზიციის წარმომადგენელი მთავრობის ინიციატივას არ ეთანხმება და არ იზიარებს და ფიქრობენ, რომ თვითმმართველი თემიც და ქალაქიც ამ შემთხვევაში უფრო უკეთ მუშაობს და ხალხსაც უფრო უკეთ აისახება განხორციელებული პროექტები. თუმცა საბოლოოდ რას გადაწყვეტს მთავრობა, რას გადაწყვეტს პარლამენტი, ამას მომავალი გუჩვენებს. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, მადლობთ რომ გვისმენთ და მადლობთ რომ გვიყურეთ. ნახვამდის.